βάση ερευνητάς, τηλεφωνήσεις είπα, έστωνε πάνω. Έχθερτη, δίτρη, σαν παρθόν τσέρα. Σαν τελεκολούσιν όμως πάνω, πέχρισι να με βλάμνε πολλά. Σας τον πρώτος, ήρθε μια παιδιά, της χαλή με ηλικά ίντρεο. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნებოდა დიდი შვედი საბავშვო მწერლის ასტრიდ ლინდგრენის იუბილეს. მას წლევანდელი წელს შეუსრულდა 105 წელი. Და ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ბავშვებისთვის მიგვეძღვნა ეს ღონისძიება, იმიტომ რომ ის არის ყველაზე ერთ-ერთი უდიდესი საბავშვო მწერალი. Და პეპი გრძელწინდა კიდე ყველასთვის საყვარელი ნაწარმოები, არა მარტო უმცროსებისთვის, ასევე უფროსებისთვის. რამდენიმე სკოლიდან იყვნენ ბავშვები და სხვადასხვაგვარად დიდი სიამოვნებით მიიღეს მონაწილეობა. ყველამ თავის პეპი წარმოადგენ, იმიტომ თვითონ ღონისძიებას ასე დავარქვით, მე პეპი ვარ. და აბსოლუტურად თავისუფლება მივეცით ბავშვებს, რომ თავიანთი პეპი, როგორც მათ წარმოედგინათ, რომ წაიკითხეს ნაწარმოები, აი ესეთი პეპი წარმოედგინათ. დღევანდელ დღეს მე განასახიერებდი პეპის, ჩემი საუკეთესო მწერლის ასტრიდ ლინდგრენის მოთხრობიდან პეპი გრძელი წინდა და მე საჩუქრად მივიღე დიპლომი. მე პეპი ვარ, ასე ერქვა ამ ღონისძიებას. კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ასეთი საინტერესო ღონისძიებები ეწყობა ბიბლიოთეკაში. მადლობა მათ მომწყობებს და რა ვიცი, ბავშვები ძალიან საინტერესო წარმოადგენდნენ ამ გმირებს.